ძალიან სერიოზული ნაბიჯი არის ევროპისკენ, როდესაც ევროპის სახლი ჩვენთვის იხსნება, როგორც აი მეზობლები გასაღებს რო გაძლევენ და არ გიშლიან შემოსვლა საქართველოს ან დობა ქვეყნის მიმართ, ეს აი უზარმაზარი მიღწევა ჩვენი საზოგადოების, ჩვენი ხელისუფლების თითოეული მოქალაქის არასამთავრობო სექტორის, აი ეს ახლა ყველამ გააკეთა რაღაცა ამ მიმართულებით, ამიტომ მე მიმაჩნია რომ ეს იქნება ძალიან სერიოზული პასუხი იმაზე თუ რა გააკეთა, ისი გააკეთება მოუხერხდა კონკრეტულ ხელისუფლებას.